გუშინ ბათუმში პრესკაფის წინარე სამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა და რიგითმა ბათუმელებმა თბილისში 17 მაისს ჰომოფობიასა და ტრანსოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს მომხდარი ინციდენტი აქცია პერფორმანსით გააპროტესტეს. Акциз монацилებმა კინტაურის ფონზე საქართველოს კონსტიტუციის რამდენიმე მუხლი წაიკითხეს. Მონაწილეთა განცხადებით საქართველოს ყველა მოქალაქე კონსტიტუციით თანასწორია. სახელმწიფო პირველდებულია დაიცვას გამოხატვის თავისუფლება. Акциз მიმდინარეობის პარალელურად დიდ ეკრანზე დედაქალაქში განვითარებული მოვლენების ამსახველი კადრები აჩვენეს. შეგახსენებთ, რომ ინციდენტის დროს ოფიციალური მონაცემებით 28 ადამიანი დაშავდა, თუმცა მათ შორის LGBT წევრი არ ყოფილა. აჭარაში მოქმედ საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ასევე ის მოქალაქეები, რომლებიც პროტესტ თემენ გუშნელ ფაქტს ვაფიქსირებთ, რომ საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, როგორც არის თავისუფალი შეკრების და მანიფესტაციის, უნდა იყოს დაცული, ასევე სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ის მექანიზმები, რომ ვისაც აქვს სურვილი შეკრებისა, რომ გამოხატოს თავისი ამის უფლების რეალიზება და დააფიქსიროს თავისი პოზიცია. ჩვენ გვინდოდა, რომ გაგვემახვილებინა ყურადღება იმაზე, რომ საქართველოსში უზენაესი კანონი არის საქართველოს კონსტიტუცია და ჩვენ გვინდა, რომ ვიცხოვროთ სეკულარულ სახელმწიფოში. ჩემი აზრით, შინ სახელმწიფო იყო უბრალოდ უსისური და მან ვერაფერი ვერ გააკეთა იმის საწინააღმდეგოდ, რაც ალბათ მოხდებოდა და ეს ყველამ ძალიან კარგად იცოდა, რომ ეს მოხდებოდა. პირდაპირ ვამბობ, რომ სახელმწიფო გუშინ იყო იმპოტენტი. დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ და ხმამაღლა ჩვენი აქცია პერფორმანსი თუ ამბობთ იმას, რომ ამ ქვეყანაში მთავარი ღირებულება არის კონსტიტუცია.